Reklamში მეკდაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და საინტერესო აფრი გვაქვს ასევე ბორდოდან. გუშინ ბორდოს ღვინის ცივილიზაციის ცენტრში გამოფენა საქართველოს მეღვინეობის აკვანი გაიხსნა. საქართველოს პირველი მიწვეული ქვეყანა, რომელიც საპატიო მასპინძელია და მევენახეობა მეღვინეობის გამოფენათა ციკლს ხსნის. ექსპოზიცია ეროვნულმა მუზეუმმა მოამზადა და მასზე წარმოდგენილია ქართული კულტურა, ეთნოგრაფია და ისტორია. როგორც ჩაიარა პირველმა დღემდე, როგორია გამოხმაურებები? ამასთან დაკავშირებით გიორგი სამანიშვილი, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გვერდება ბორდოდან სატელეფონო ჩართვით. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა იმისთვის, რომ ასე დილოუთენია გუშინდელი დღეს შემდეგ პირდაპირ ხაზზე ხართ. დიახ, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის ჩვენს გადაცემაში. მადლობა თქვენი დროისთვის, რომ გვითხრათ ორი სიტყვით მნიშვნელობაზე ამ ღონისძიების. ბატონ გიორგი, ჩვენ დავაანონსეთ დილიდან, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა იცოდეს რა ტიპის ღონისძიებასთან გვაქვს საქმე. კი ბატონო, კიდე ხელში გახსენებს, ანუ ეს იყო, ეს არის გამოფენა ბორდოში, ბორდო მოგეხსენებათ, მეღვინეობის კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქი, სადაც ღვინის ცივილიზაცია და მუზეუმში, რომელიც ახალი გახსნილია შაშენკა იქნა, პირველი მოწვეული ქვეყანა, ანუ პირველი გამოფენა სხვა ქვეყანას მიეცნო სწორედ საქართველოს. და გამოფენის სახელი არის საქართველოს ღვინის აკვანი. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საფრანგეთის ბორდოში. ამ სათაურით, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანი და პლუს უკვე პირველივე დღეს რამდენიმე საათში, უკვე რამდენიმე ასეული ვიზიტორი იყო და ეს განმავლობაში უკვე იმდენმა ხალხმა ნახა, თუნდაც პირველ დღეს ეს გამოფენა და გაიგო თუ არ იცოდა მანამდე ქართული გვინისა და ქართული გვინის უძველესი და ძალიან ერთი ლიდერი კულტურის შესახებ, რომ რა თქმა უნდა ძალიან დაეხმარება ეს გამოფენა ქართული გვინის შემოწმების გაზრდას არა მხოლოდ საფრანგეთში, მთელ მსოფლიოში. ბატონ გიორგი, მე ვიცი, რომ საკმაოდ რთული იყო ჩვენი ქვეყნის როგორც პოზიციონირება, ასევე დამკვიდრება, რომ ჩვენ რა შეიძლება მე ქვეყნის და შესაბამისად სხვადასხვა მეღვინეთა საზოგადოებაში გულისხმობ, საერთაშორისო მეღვინეთა საზოგადოებაში შესულიყო ის თემა, რომ საქართველოს არის მეღვინეობის აკვანი. აი რა ეტაპზე ვარ თქვენი აზრით? მე ვიცი, რომ ეს პროცესი საკმაოდ რთულად მიმდინარეობს. მათ იციან ჩვენი კულტურის, ასე ვთქვათ, უძველესი ფესვების შესახებ მრავალსაუკუნოვანის, მაგრამ რამდენად პოზიციონირებს საქართველოს როგორც რეალურად მეღვინეობის აკვანი, ან თუ გნებავთ სამშობლოს? კი ბატონო, ზოგადად ანუ თავი სამუშაოსაც გასაწევი იყო, გამოწეულია იქიდან, რომ საქართველოს ხელშემკვეთ კარგად ვიცით, რომ არის უძველესი ქვეყანა, 8000 წლიანი უცხოდი ტრადიცია გვაქვს ღვინის დაყენების და ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ტერიტორიაზე გაჩნდა ღვინო. და საკმაოდ წარმატებულად ვაწარმოებთ ხარისხიან გამორჩეულ ღვინოს, მაგრამ ეს ბოლო 2 საუკუნე ძალიან ცნობილი იყო, მაგრამ მხოლოდ შეზღუდული გეოგრაფიის თარგმნებში მოგეხსენებათ. ამიტომ მას შემდეგ, რაც გაიხსნა ბაზარი, ჩვენ ტრადიციული ბაზრები, სადაც ძალიან კარგად ისწრებიან ქართული მეღვინეობის კულტურა, მაგრამ არის ბაზრები, განვითარებული კიდე დასავლეთის ბაზარი, ამერიკაში და უძველესი კავშირი, სადაც საქართველოს საერთოდ არ იცნობდნენ. ამიტომ დაფჭირდა და ფჭირდება ძალიან ბევრი მუშაობა, რომ გაიცნონ ჯერ და აღიარონ საქართველოს როგორც ესეთი მნიშვნელოვანი ქვეყანა ღვინის წარმოებელი. თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ შედეგები მართლა გვაქვს, იგივე საფრანგეთი, ისეთ დასავლეთ ევროპის ქვეყნებიც კი აღიარებენ, რომ საქართველოს მართლა არის გამორჩეული ქვეყანა და გამოფენა ამის მაჩვენებელია. ბორდოში საქართველოს პოზიციონირება როგორც უძველესი ღვინის წარმოებელი ქვეყნის ერთია და მეორე სიმხრივ როგორც ღვინის დღეს წარმოებელი ქვეყანა, რამდენად ხდება და რამდენად როგორი არის გუშინდელი დღის გამოხმაურება ორებები ბიზნეს თქვა კუთხით, რამდენ შეიძლება რომ ამ გამოფენის შემდეგ ვისაუბროთ უკვე ახალ ბაზრებზე ან ახალ კონტრაქტებზე, რომელიც ქართულ მეღვინეებს უკავშირდება? ეს გამოფენა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ნაწილი გეგმის, რომელსაც ახორციელებს მევენახეობა მეღვინეობის დარგი. და დარგში გულისხმობ მართლაც ყველას, მოგესალმებით, რომ ეს გამოფენა მომზადებული, ამ გამოფენის მომზადებაში ძალიან ბევრი მოთამაშე იყო ჩართული, დაწყებული კერძო სექტორიდან, თუნდაც სამთავრობო კომისია არის შექმნილი, ვინც ამ გამოფენაზე მუშაობს, ღვინის კომპანიები იქნება ეს, ასოციაციები, ღვინის ეროვნული სააგენტოს, რა თქმა უნდა, მუზეუმი, ესე ყველა ერთად მოამზადეთ ეს გამოფენა. ეს გამოფენა არის იმ გეგმის ნაწილი, სადაც ზოგადად ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას ამ დასავლეთის ახალ ბაზრებზე და ეს გამოფენა არის ძალიან კარგი საშუალება, რომ სწორედ ამ ახალ ბაზრებზე, თუნდაც აზიის ბაზარი, ჩინეთი, იაპონია,
თუ დასავლეთის ბაზრები, ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, ყველგან შეგვიძლია გამოიყენოთ ეს გამოფენა, ამ თუნდაც ამ გამოფენის არსებობა, როგორც ესეთი საშუალება კიდევ უფრო კარგად გავიმკვიდროთ სახელი. ასევე ეს გეგმის ნაწილია და რა თქმა უნდა ეხმარება კონკრეტულ კომპანიებს კონკრეტული საქმის კეთებაში. Და დავამატეთ, რომ ეს გამოფენა 4 თვის განმავლობაში გაგრძელდება, თუ კიდევ უფრო გააგრძელდა თვითონ მუზეუმმა. შემდეგ პერიოდი 4 თვე გვექნება, ანუ უამრავი ვიზიტორი, რომელიც ნახავს. ბატონო გიორგი, თქვენი შეფასებებით გუშინდელი დღიდან ყველაზე დასამახსოვრებელი შეფასება რაც იყო ქართულ ღვინოსთან დაკავშირებით, რაც მოისმინეთ და იმ გამოფენასთან დაკავშირებით, რომელიც სწორედ გუშინ გახსნის ცერემონიალზე იყო? მაიც რა ვიცი, ყველაზე მეტასაც მომწონს ამ გამოფენაში არის ის, რომ კარგად არის გამოჩენილი არამხოლოდ უძველესი ისტორია, არამედ უწყვეტობა ამ ისტორიის, რომ ჩვენ მათ არამხოლოდ ყველაზე ძველი წარმოებელი, არამედ არ ჰქონიათ მეტადო ფრესკაც ვაგრძელებთ ღვინის სამზადებას. და რაც ძალიან მახარებს, ძალიან ბევრი ისაც უძველი შემოდიოდა შემოხაზებია ჯგუფები და თვითონ უხსნიდა ამათური არტეფაქტის და ზოგადად საქართველოს მნიშვნელობას მეღვინეობის ისტორიაში. ანუ ფაქტობრივად ქართულებს ჩარევა აღჭირდება, უკვე არის ხალხი, ვინც კარგად იცის ქართული ღვინის შესახებ. მიუხედავად მისი განსხვავებულობისა ევროპული ბაზრის ღვინოებთან შედარებით, მნიშვნელოვანია მაინც, რომ მთელი ამ 4 თვის განმავლობაში ქართული ღვინო ადგილზე იქნება პოზიციონირებული, როგორც ანუ ჩვენი გულისმოფ ჩვენი საგამოფენო ნაწილი, როგორც საქართველოს მეღვინეობის აკვანი, რაც კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავს ჩვენს მრავალ, რა ვიცი, 8000 წლიან ისტორიას მეღვინეობაში. და ჩვენი ქვეყნის მნიშვნელობა ზოგადად მეღვინეობის დარგში. მადლობა გიორგი სამანიშვილს.